ოჯახის სიწმინდის დაცვის და ჰომოფობიასთან ბრძოლის საერთაშორისო დღე 17 მაის თბილისში ორი აქცია გამართება. რას ფიქრობენ მოქალაქეები? მოსახლეობა გლეხი კაცი ითხოვს თავის შრომა დაფასდეს, ხილი გადაყარეს. ერთი უნდა მოიყვანონ წრეულ მოსავალი. ცხოვრება საოკუპაციო ხასთან და პრობლემები, რომლებიც ადგილობრივებს ექმნებათ. დანალოდეთ თრიალეთის მთავარ საინფორმაციო გამოშვებას. გამოვიდა ჩვენი ოლიმპიელების, ჩვენი ოლიმპიური ჩემპიონების, მსოფლიო ჩემპიონების წარმატებას და ეს არის მისასარმებელი ნამდვილად. გორის დარბაზებიდან ოლიმპიურ თამაშებზე ვასილ ბალახაძის წიგნის პრეზენტაცია გორში. მესამე წიგნია. წიგნის ავტორია ხოთ გორის დარბაზებიდან ოლიმპიურ თამაშებზე და ეხება გორელი ოლიმპიელების გამოსვლას ყველა იმ ოლიმპიადაზე, სადაც ისინი დანალოდეთ თრიალეთის მთავარ საინფორმაციო გამოშვებას 20 საათსა და 30 წუთზე.